დღეიდან გზებზე ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამონაბოლქვის კონტროლი დაიწყო. იზრდება ჯარიმების ოდენობა. შემოწმებას მოძრავი ეკიპაჟები სპეციალური ხელსაწყოებით განახორციელებენ. მარიამ აფციაური გვერდება ამ თემით ახლა პირდაპირ ეთერში. მარიამ, გისმენთ. Უკვე დღეიდან ავტომობილები, რომლებსაც მუქი ფერის გამონაბოლქვი აქვთ, ხილული გამონაბოლქვი აქვთ, გზებზე გადაადგილებისას სპეციალური ეკიპაჟი გარემოს დაცვის დეპარტამენტის ეკიპაჟი შეამოწმებს და თუ კი დაფიქსირდება, რომ ამდენ ნივთიერების შემცველობა ნორმას აჭარბებს, მძღოლს გამოეწერება სანქცია. მე ახლა განახევთ მოწყობილობას, რომლის საშუალებითაც მოხდება ავტომობილების გზებზე შემოწმება. ეს არის ხელსაწყო, რომლითაც განისაზღვრება არის თუ არა ამდენ ნივთიერების შემცველობა გამონაბოლქვი. Ოქში ნორმაზე მაღალი, თუ კი დაფიქსირდება, რომ CO შემცველობა აღნიშნულ მონიტორზე, თუ კი დაფიქსირდება, რომ CO შემცველობა ნორმას აჭარბებს, მძღოლი ფიზიკური პირის შემთხვევაში დაჯარიმდება 100, ხოლო იურიდიული პირის შემთხვევაში დაჯარიმდება 500 ლარის ოდენობით. დარღვევის განმეორების შემთხვევაში სანქციის ოდენობა გასამაგდება. Იმ შემთხვევაში, თუ კი მძღოლი არ დაეთანხმება გზებზე შემოწმების შედეგებს, მას შეუძლია, რომ საკუთარი ავტომობილი ტექნიკური ინსპექტორების ცენტრში გადაიყვანოს და ხელახლა შეამოწმოს. Ჯარიმები კლასიფიკაცია მოხდა ორ ნაწილად, ფიზიკური და იურიდიული პირების შემთხვევაში განსხვავებულია. Ფიზიკური პირების შემთხვევაში პირველად ჯარიმა შეადგენს 100 ლარს, მეორე დაჯარიმების შემთხვევაში ჯარიმა შეადგენს 300 ლარს, ხოლო მესამე დაჯარიმების შემთხვევაში შეადგენს 600 ლარს. რა შეეხება იურიდიულ პირებს, პირველად დაჯარიმების შემთხვევაში ჯარიმის ოდენობა შეადგენს 500 ლარს, მეორე დაჯარიმების შემთხვევაში 1500 ლარს, ხოლო მესამე დაჯარიმების შემთხვევაში 3000 ლარს. მანქანა მოწმდება CO-ს ნორმებზე, დარღვევის შემთხვევაში ჯარიმდება. დაჯარიმების შემდეგ მე პატრონეს ამ ძღოლს აქვს 2 საათის ვადა, იმისთვის რომ მიიყვანოს ავტომობილი PTI ცენტრში და გადაამოწმოს თავიდან და ამის შემდეგ შეუძლია გაასაჩიროს ეს გამოწერილი ჯარიმა. თუ დადასტურდა, რომ ნორმას არ ღვევს, ჯარიმა ძალაში რჩება, ინსპექტორების საფასურს იხდის თვითონ მე პატრონე ამ ძღოლს. გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტში აცხადებენ, რომ ჰარის დაბინძურების ერთ-ერთი ძირითადი წყარო სწორედ ავტომობილებია. სწორედ ეს რეგულაცია, რომელიც უკვე დღეიდან ამოქმედა ატმოსფერულ ჰაერში მავნე ნივთიერების შემცველობას შეამცირებს და გაუმჯობესდება მნიშვნელოვნად ეკოლოგიური მდგომარეობა. მათივე ინფორმაციით, უკვე დღეიდან რეგულაცია ამოქმედა 8 ქალაქში, ავტომობილებზე კონტროლი გამონაბოლქვზე დაიწყება თავდაპირველად თბილისში, ბათუმში, ქუთაისსა და რუსთავში. Მადლობა, მარიამ. მარიამ აფციაური იყო პირდაპირ ეთერში.